მშვიდობის მსხვერპლი საინფორმაციო სამსახური დღის ამბებით ბრუნდება პირდაპირ ეთერში. თქვენ უყურებთ ახალს 2 საათზე სოსო კაცდაძესთან ერთად. Philip Gordoni უკვე თბილისში აღშეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის მოადგილე ევროპისა და ევრაზიის საკითხებში ქვეყანას სამდღიანი ვიზიტით ეწვია. Gordoni პარლამენტის თავმჯდომარეს, საპარლამენტო უმცირესობის ლიდერს და პრემიერ-მინისტრს ხვდება ამერიკის საელჩოში. აცხადებენ, რომ მთავრობის მაღალი თანამდებობის პირებთან შეხვედრა კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს იმას, რომ შეერთებული შტატები ამერიკა-საქართველოს ურთიერთობების გაღრმავების ერთგულია. რაც საქართველოში მიმდინარე დემოკრატიული და ეკონომიკური რეფორმების, აგრეთვე საქართველოს სუვერენიტეტისა და საერთაშორისო დაღიარებულ საზღვრებში ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის განუხრელ მხარდაჭერას. Și gamă ihateba. Temas bine, dar bine, și ce unii corespondenti, nu dar ce a ceva gane, gzops, nu dar ra ganscha de bebigaket, da, americani diplomatii s-a desagat, toți parlamentii stau și domarii și ahotri smere. Adiaxos, să salam, șeful Grișa, să avem gret, pitva, am de mitui, ma strop, sunt sota, han și gai marteba, șeful Drauco, americani s-a hăptit, vom divis muat gile sada, un țire sobiste, des David Bakrad, des Shoris, cu malam de gișe, cu parlamentii stau și domares, șeful Drauco, da, hlo, bit, erti s-a atis, gan maloba și da, hurul, ar smi, mam imbinare, obladam, mas, americani s-a elci, s-a cartoloși, Richard Norlandi, da, se ve, parlamentii s-a gare urte, urte, bata comitetii stau și domare, tedo, ja, parize, strebotne, șeful Drauco, da, sunt levișem de comentarii gate, am hlo, parlamentii stau și domare, Philip Gordon, Holdi Sahnishna, Medista Romat Gelepano, Dalia Sasia Mundo Shefodra, Parlament este tam domariz Ganska de Bitki, Shefodra se gadi Hile, Sarce ne bișem domi periodi, a sebe, izgarda mavali periodi, Romanzec, Ahla Sakar Tobovi Popepada, a sebe, Ošto Šori, sa prezidentul da premieri, Što Epšoris, Ufti Etobevi, Turo Gor Hteba, a sebe, Trevadel Shefodra se Saubari, o premier ministris, America și vizit Kandaka și Rebit, da, Mișe Sakne, Robot, Sagare Ufti Etobata Comitet este tam domare, Čoeta Saubar și Ganska de Gahteba, Stobili, Mașem de Grad, Noembris Bolos, Ukoi, America. Și Aris Dagek Bilida, Chava, Sagareo Sakmeta, ministri, Maya Panjikidze, da soret ik shetak debian, u koje bizina Ivanishvili, sa Amerika și vizitan da kapshire. Saubari, atkomda, shekho, pirvelik shi, chvens, sakartvelos, chveni kvernis, temeps to problemeps, Batoni Gordoni, kansakutrebi da interes da imiti tu, rogor mim dinareus, tana arseboba, sa prezidento institutis, da, sa parlamentul უმრავლესობის ხარდაჭერის მქონე მთავრობის ჩვენ ვისაუბრეთ საგარეო პოლიტიკურ პრიორიტეტებზე წარსულს ჩაბარდა ის დრო როდესაც კოალიცია ქართულის ნების წარმომადგენლებს გვიწევდა რაიმეს მტკიცება ვინმესთან ჩვენი პოლიტიკური ორიენტაციის თაობაზე ყველამ კარგად დაინახა რომ ჩვენი ორიენტირები ნატოსკენ ევროკავშირისკენ ცივილიზებული დემოკრატიული მსოფლიოსკენ ეს არის რეალური ორიენტირები ამიტომ ჩვენ რო საქმიანი საუბარი ქონდა ამაზე და რა ზოგადი, კერძოდ იმაზე თუ როგორ შეიძლება დაჩქარდეს ჩვენი ინტეგრაცია ნატოში. Იყო საუბრები, რა თქმა უნდა, პრემიერის მომავალ ვიზიტზე ამერიკის შეერთებულ შტატებში, მოგეხსენებათ, ჯერ შედგება საგარეო მინისტრის ვიზიტი ვაშინგტონში და შემდეგ უახლოეს პერიოდში იმედი მაქვს რომ ამ წელს გამართება პრემიერის ვიზიტი ამერიკის შეერთებულ შტატებში. Ჯერჯერობით უმცირესობის ლიდერი დავით ბაქრაძე და არც ამერიკის სახელმწიფო მდივნის მოადგილე ფილიპ გორდონი თბილისის მერიოთში არ მოსულან მათი შეხვედრა დაახლოებით 15 წუთია ჩანიშნული და უკვე შეხვედრის დასრულების შემდეგ ექნება მედიის წარმომადგენლებს ინფორმაცია თუ რას მიაწოდებს და რა ინფორმაციას მიაწვის თავად უკვე უმცირესობის ლიდერი ამერიკელ მაღალჩინოსას ჩვენ დავით უსუფაშვილთან შეხვედრაზე დავით უსუფაშვილისა და ფილიპ გორდონის შეხვედრაზე დავინტერესდით დავკითხეთ პარლამენტის თავმჯდომარეს ჰქონდა თუ არა კონკრეტული კითხვები ამერიკელ დიპლომატს საქართველოში საგამოძიებო მოქმედებებთან დაკავშირებით, რომელიც ბოლო დროს ვითარდება, თუმცა როგორც დავით უსუფაშვილმა მედიის წარმომადგენლებს გაუცხადა ამ საკითხთან დაკავშირებით, რაიმე სახით კონკრეტული კითხვები ამერიკელ მაღალჩინოსანს არ ჰქონია ერთადერთი, რაც პარლამენტის თავმჯდომარემ განაცხადა და იყო, რომ მან მიაწოდა ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ მიმდინარეობს საგამოძიებო მოქმედებები და ამ საგამოძიებო მოქმედებების პერიოდში დაკითხულები არიან მაღალჩინოსნები, როგორც მოქმედი, ასევე ყოფილი მაღალჩინოსნები. ესეთი იყო შეხვედრები პარლამენტის თავმჯდომარესა და ამერიკელ მაღალჩინოსანს შორის. დღეს ფილიპ გორდონს ასევე დაგეგმილი აქვს შეხვედრა პრემიერ-მინისტრთან ბიჯინა ივანიშვილთან და როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, იგი ასევე შეხვდება უშიშროების საბჭოს მდივანს გიგა ბოგერიასაც. Philip Gordonis vizitis detalebit Nodar Chachua saubrobda pirdapir etherši. Agaki Minashvili kidev ori maghalchinosnis dakavebaze saubrobs, rogorc deputatma ganatskhada tsukhal dakave shinagan sakmeta saministros generaluri inspektsiis qopili uprosi Tengiz Guravais, ეჭვიტანილია ნარკოტიკების შეძენა შენახვასა და იარაღის უკანონო დარებაში. Minashvili ამბობს, რომ Tengiz Gurava ბოლო პერიოდში სულ მასთან ერთად იმყოფებოდა და ცოხალ თავად მიიყვანა სახლში. Minashvilis ვარაუდით Gurava გუშინ სადარბაზოში აიყვანეს. გარდა ამისა, Minashvilis ინფორმაციით დაკავებულია შერეგებული ძალების სერჟანტი ალექსანდრე გორგაძე, როგორც
დეპუტატ მაღნიშნა ის დააკავეს სენაკის ბაზაზე მომხდარი ინციდენტის საქმესთან დაკავშირებით, რომელთან დაკავშირებითაც ფრალი ბაჩო ახალაიასაც აქვს აღენებული. Ის დაკავებულია ნარკოტიკის უკანონო შენახვასთან და იარაღის უკანონო შენახვასთან დაკავშირებით. მე მინდა გითხრათ, რომ ეს ადამიანი დაახლოებით კვირანახევარია ჩემს გვერდით არის, ჩვენს გვერდით არის, ჩვენი მეგობრების გვერდით არის დღე და ღამე. თუ ის არის და რამე შემაშავე, ეს გამოდის მეც ვარ დამნაშავე და მეც ვარ დამოკავონ. თუმცა გრძელდება ის ასაცილო და უარგუმენტო ასე ვთქვათ დევნა, პოლიტიკური დევნა ადამიანების სხვადასხვა მიმართულებით. Cineaga sa gude sa ministros, dacă ai magul cine să ne bisnați, am drum de moduli și nu bașir ceva, dacă ai bulit spralit, trebuie să ramăm de țară din nebat. Moduli și nu bașta nimic pe bașoni corespondenti Guram Rogaurom, el zdetale biti sa obreb sa hlapir, da pireter și Guram Gismet. Modul შენობაშიც ინასარი მოთავსების იზოლატორში ამ დრომდე რჩებიან ის პიროვნებები, რომელსაც ბრალი დღეს უნდა წაუყენონ საღამოს, რადგან მათ ბრალის აყენების 48 საათიანი ვადა ეწურება. საუბარია იმ 9 პიროვნებაზე, რომლებიც 15 ნოემბერს დილის 5 საათისთვის დააკავეს. ხოლო იმ პიროვნებებს, რომლებიც გუშინ პროკურატურაში დაკითხვის შემდეგ დააკავეს, ბრალს წაუყენებენ ხვალ საღამომდე 48 საათიანი ვადა არსებობს. Subralist a venit რომელიც რა თქმა უნდა შეუძლია რომ გამოიყენოს ეს დრო პროკურატურა ბრალდების ოფიციალურად წაყენებისთვის. Რა შეეხება სხვა დეტალებს, აქ მოდულის შენობაში იმყოფებიან დაკავებულთა ნაწილი და ასევე მათი ნაწილი გადაყვანილია თბილისის მთავარი სამმართველოს შენობაში. ამ დროისთვის ჩვენ დაზუსტებული ინფორმაციით შეგვიძლია ვთქვათ, რომ შოთა ხიზანიშვილი თბილისის ვიცე-მერი იმყოფება შენობაში, რომელსაც ჩვენ ზურგს უკან ხედავთ. Modulul შენობა წინასწარი მოთავსების იზოლატორი, აქ ასევე დილას იყვნენ მოსულები, დაკავებული 9 პირის ახლობლები, მათი აქ მოსვლის მიზეზი იყო, რომ გაერკვიათ დაკავებულთა ჯანმრთელობის მდგომარეობა, ზოგადად რა პირობებში იმყოფებიან ისინი. ერთ-ერთ მათგანს, ბექა კვარაცხელიას, დღეს შეხვდა ნინო გოგავა, ოჯახის ადვოკატი, თუმცა ის არის ასევე ოჯახის ახლობელი. როგორც ადვოკატმა ჩვენთან საუბრისას აღნიშნა, მას არ აქვს ინფორმაცია დაკავებული პიროვნების შესახებ და დეტალურად მედიასთან საუბარი გაუჭირდება. ასეთი ამ დროისთვის აქ არსებული ვითარება, ასევე ჟურნალისტები, მედია ელოდება აქ ადვოკატების გამოჩენას, რომ დამატებითი დეტალები გახდეს ჩვენთვის ცნობილი. არ ვიცი, არაფერი არ ვიცი ჯერ საქმის შესახებ. შეიძლება ოჯახის ახლობელი ვარ და ოჯახმა, როგორც ადვოკატი, მხოლოდ შევიდე და მოვინახულო. და ვიცი საქმის შესახებ არაფერი. Ანუ როგორც ადვოკატი ისე შევდივარ. როგორც ადვოკატი შევდივარ. Უბრალოდ მაგრამ საქმის შესახებ ჯერჯერობით არაფერი არ ვიცი. ეს მხოლოდ ტელევიზიითაც მოიცმე, ის ვიცი სხვა არაფერი საქმის შესახებ. Როგორც გითხარით, სხვა ინფორმაცია ჩვენთვის ამ დრომდე მიუწვდომელია. ერთადერთი, რასაც ამ დროისთვის ჟურნალისტები მოდულის შენობასთან ველოდებით, არის ადვოკატების გამოჩენა და მათთან ინტერვიუების ჩაწერის შესაძლებლობა. Guram Rogava საუბრობდა პირდაპირ ეთერში. Მთავარი პროკურორი შოთა ხიზანიშვილისა და კუდის დაკავებული მაღალჩინოსნების ბრალეულობის დეტალებზე საუბრობს. სერვერებზე შეღწევა და ინფორმაციის გამოქვეყნება, ბიძინა ივანიშვილის დაცვის წევრის ბესიკ სურმავას გადაცემა, შემდეგ მის სახელით სოციალურ ქსელში სატელეფონო საუბრების გამოქვეყნება. არჩილ კვილაშვილის განცხადებით, კუდის ხელმძღვანელების დავალებით ამავე დეპარტამენტში შეიქმნა კომპიუტერული ვირუსი პროგრამა, რომლითაც შესაძლებელი გახდა ინტერნეტ მომხმარებლის კომპიუტერში შეღწევა, მასში დაცული ინფორმაციის მოპოვება და კომპიუტერის ადგილმდებარეობა. სივრცეში აუდიო და ვიდეო თვალთვალის განხორციელება. მთავარი პროკურატურა დაკავებულ მაღალჩინოსანთა ნაწილისთვის სასამართლო სახკვეთი ღონისძიების სახით, პატიმრობის ნაწილისთვის კი გირაოს შეფარდების მოთხოვნით მიმართავს. არჩილ კბილაშვილის განცხადებით, საქმეზე გამოძიება მიმდინარეობს და არ არის გამორიცხული არსებული ჩვენებების საფუძველზე სხვა პირთა პასუხისმგებლობის საკითხიც გამოიგვეთოს. შექმნილი პროგრამის მეშვეობით კუდის ხელმძღვანელობა ახორციელებდა სხვადასხვა პოლიტიკური პარტიისა და რელიგიური ორგანიზაციის წარმომადგენელთა კომპიუტერულ სისტემაში უნებართვო შეღწევას და არასანქცირებულ მოსმენას. 2012 წლის 26 სექტემბერს შინაგან საქმეთა სამინისტროს ოპერატიულ-ტექნიკური დეპარტამენტის უფროსის მოადგილეს ბექა კვარაცხელიას დაუკავშირდა შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე შოთა ხიზანიშვილი და დაავალა მოეძია სხვადასხვა სახის ფარული მასალები კოალიცია ქართული ოცნებიდან, რომელთა გამოქვეყნებაც გამოიწვევდა ხალხის უნდობლობას კოალიციის ლიდერთა მიმართ. ბექა კვარაცხელიამ შეარჩია ფარულად და არასანქცირებულად მოპოვებული რამოდენიმე პოლიტიკური პირის საუბარი
დააკოპირა ისინი შესაბამის დისკებზე და დისკი 2012 წლის 26 სექტემბერს საღამოს საათებში საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაციის მიმდებარე ტერიტორიაზე გადასცა შოთა ხიზანიშვილს, რის შემდეგაც შოთა ხიზანიშვილი შევიდა პრეზიდენტის სასახლეში. მეორე დილით 27 სექტემბერს შოთა ხიზანიშვილმა დაურეკა ბექა კვარაცხელიას და უთხრა, რომ მან ამოარჩია საჭირო საუბრები, რომელიც ბექა კვარაცხელიას უნდა განეთავსებინა YouTube-ის ვიდეო პორტალზე ისეთი სახით, თითქოს ეს ინფორმაცია გავრცელებული იყო ბიძინა ივანიშვილის დაცვის წევრის ბესარიონ სურმავას მიერ. კუდის თანამშრომლებმა მომხმარებლად დაარეგისტრირეს ბესარიონ სურმავა, რის შემდეგაც მოხდა შოთა ხიზანიშვილის მიერ წინასწარ შერჩეული მასალების ატვირთვა. ნაწილ პირთა მიმართ ნება მოთხოვნა პატიმრობისა, ხოლო ნაწილ პირთა მიმართ ფიქრობთ, რომ გირაო მოითხოვოთ. ასე რომ აი ამას უახლოეს დროში გამოსაზღვრავთ და ეს თქვენთვის ცნობილი იქნება დღის განმავლობაში, როდესაც ასეთი შუამდგომლობა წარედგინება სასამართლოს. სამართალ დამცველებმა გუშინღამით შინაგან საქმეთა მინისტრის ყოფილი მოადგილის და ვიცემერის შოთა ხიზანიშვილის სახლი და კაბინეტი გაჩხრიკეს. მერიის პრესპიკერის ინფორმაციით პროკურატურის წარმომადგენლები მერიაში ღამის 12 საათზე მივიდნენ. ბაჩოდოლიძის განცხადებით სამართალ დამცველებს ხრეგისას არავითარი დოკუმენტი არ წარუდგენიათ. კაბინეტის პარალელურად ხიზანიშვილის საცხოვრებელი სახლის გაიჩხრიკა. რომელი სტრუქტურიდან განხორციელდა? თავები. პოპულარი გამთხლების გარეშე ღამის 12 საათზე მოვიდნენ სამართალ დამცავი წარმომადგენლები, მოითხოვეს უფროსობასთან შეხვედრა, გასაკვირი ჩვენ შევხვდით, რის შემდეგაც მოგთხოვეს თბილისის მერის მოადგილეს ოთახის ჩხრეკა. ეხა ამ ეტაპზე პირველი ღამის პროცესის ნახევარია უკვე დატოვეს შენობა, ამ ეტაპზე წარღებულია მხოლოდ პროცესორი, სხვა დანარჩენის შესახებ ვაბოდ უკვე ხალხს შევიტყობ უფრო დეტალურად. ჩვენ ახლა ძალი წინააღმდეგობას ამბობთ არ გავწევდით, ანუ მზად ვართ ვითანამშრომლოთ სამართალ დაცვის ორგანოებთან კანონის ფარგლებში, რასაკვირველია, თუმცა ადეკვატურ ზონას ვითხოვთ მათგანაც. პროკურატურამ 5 საათიანი დაკითხვის შემდეგ თბილისის ვიცემერი შოთა ხიზანიშვილი და კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის უფროსის მოადგილე ვაჟალ ილუაშვილი დააგავა. ხიზანიშვილს სამართალდამცველები 323-ე მუხლით ედავებიან, რაც სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამეტებას გულისხმობს, ხოლო ვაჟალ ილუაშვილს 159-ე მუხლის მეორე ნაწილით, რაც პირადი მიმოწერის ტელეფონის საუბრისთან სხვაგვარი ხერხით შეტყობინების საიდუმლოს დარღვევას გულისხმობს. როგორც ადვოკატმა განაცხადა, მას დაკითხვის გახმაურების უფლება არ აქვს, რადგან ინფორმაცია სახელმწიფო საიდუმლოებას ეხება. დაკავებულებს 48 საათის განმავლობაში უნდა წაუგენონ კიდევ ორი პირი, ვინც პროკურატურაში წუხალი კითხებოდა: ზურაბ კოტარია, სახელმწიფო დაცვის თანამშრომელი, და დავით ლაღაძე, წუხალ გვიანღამით გაათავისუფლეს. დაიკითხა მოწმის სახით, რა თქმა უნდა, ბუნებრივად მან მისაჩვენება. პირადად მე ვარ გაფრთხილებული მოწმის სახით დაკითხვის თან დაკავშირებული ჩვენების გაუხმაურებლობაში, რომ განკორწილდათ ესეთ მასალებს შეიცავს, ასეთ სახელმწიფო საიდუმლოების ფასაზით ქვია. მართალი გითხრათ, ჩემთვისაც მოულოდნელი იყო ეს ასე ვთქვათ ამიმათულებით ჩვენების მიცემა. მოხდა მისი დაკავება. წაღენებული ხდება მეტაბზე არის 159-ე მოხრის მეორე ნაწილი. რაც ითვალისწინებს თავისუფლების საქმეთა სამწლამდევადით. შოთა ხიზანიშვილის დაკავების გამო თბილისის მერი იტალიაში ვიზიტს ვადაზე ადრე ასრულებს და საქართველოში ბრუნდება. ქალაქ თბილისის მერი გიგი უგულავა მიმდინარე წლის 15 ნოემბერს ორდღიანი ოფიციალური ვიზიტით იტალიაში გაემგზავრა. თბილისის მერის იტალიაში ვიზიტის დროს სამართალდამცავმა ორგანოებმა თბილისის მერის მოადგილე შოთა ხიზანიშვილი დააკავეს. აღნიშნული გარემოების გამო უგულავა დაგეგმილზე ადრე ბრუნდება საქართველოში, ნათქვამია განცხადებაში. სამართალდამცველებმა შინაგან საქმეთა მინისტრის ყოფილი მოადგილე და ვიცემერი შოთა ხიზანიშვილი რამდენიმე საათიანი დაკითხვის შემდეგ გუშინღამით დააკავეს. სამუშაო ვიზიტი არის, ოფიციალური ვიზიტი ორდღიანი, ორდღეში ჩვეულებრივად დაბრუნდება, არავითარ პრობლემა არ არის. და ეს არ შეუშლის ხალხს იმას, რომ არის თავდები ხიზანიშვილის ამ დამდვილად არ შეუშლის, ნამდვილად თვითონ ორდღეში აკეთებ ერთ დღე უკასული. ლევან კალაძის საქმეზე ბრალდებული ლევან ცინცაძე საქმის ხელახალ გამოძიებას მოითხოვს. ცინცაძის ადვოკატებმა დღეს თავად პროკურატურას განცხადებით მიმართეს. ადვოკატები ეჭქვეშ აყენებენ ექსპერტიზის დასკვნასაც, რომლის მიხედვით ნაპოვნი გვამი ლევან კალაძეს ეკუთვნოდა. ისინი საქმის გაყალბებაზე საუბრობენ და ამბობენ, რომ საქმე კვლავ გამოუძიებელია. ლევან კალაძე 2001 წელს გაიტაცეს, 2006 წელს კი გატაცებისა და მკვლელობაში ეჭმიტანილი 4 პირი დააკავეს. ბრალდებული ცინცაძე 25 წლის საშელს ერთ-ერთი ბრალდებულის მერაბ ამისულაშვილის ჩვენების საფუძველზე იხდის, რომელთანაც მოგვიანებით პროკურატურამ
საპროცესო შეთანხმება გააფორმა. საქმეში ვერს დათვალიერების ოქმი. დათვალიერების ოქში თვალსაფრად წერია, რომ მას არ აქვს რამოდენიმე კნილი, ასევე არ აქვს ენის ქვედა ძვალი. ეს ის ნაწილებია, რომელი ნაწილებზე დაყრდნობითაც გაიცა დნმ-ის ანალიზი. აქედან გამომდინარე ის, რომ ძალიან დიდი კითხვა, თუ კი გვამს, რომელიც ამოგებული იქნა და მას არ ჰქონდა ეს ფრაგმენტები, როგორ შეიძლებოდა ექსპერტიზაზე გაეგზავნათ აღნიშნული ფრაგმენტები. ჩვენების თანახმად, რომელიც საქმეში არსებობს, ლევან კალაძე გაიტაცა 40-45 წლის მამაკაცმა. Машин Леван Цинцадзе, რომელსაც პროკურატურის ბრალდებით უნდა ჩაედინა ეს ქმედება, ის იყო სულ რაღაც 25 წლის. არ დამიტოვებია არც ერთი ინსტანცია, არც ერთი პარტია, სადაც კი შეიძლებოდა ყველგან ხმა მივაწვდინე, მაგრამ უშედეგოდ და ნუ ჩემი ერთადერთი მოთხოვნა და თხოვნა ამ ახალი ხელისუფლების პირობებში, რადგან გაჩნდა იმედი სამართლიანობის ობიექტური გამოძიება ჩატარდეს. Საქმის გამოძიებას მოითხოვს 2001 წელს ქუთაისში მაღაზია თეატრონის დაღაჭაღებისთვის ბრალდებული 4 პირიც. ადვოკატების განცხადებით საქმის მასალები მას შემდეგ გაღალდა, რაც გამოძიებაში სპეციალური ოპერატიული დეპარტამენტი ჩაერთო. მათი თქმით, ეჭვიდან ილზე ზეწოლისა და მტკიცებულებების გაღალბების გზით საშელი უდანაშაულო ადამიანებს შეუფარდეს. ფაქტობრივად საქმეზე დაკავებული იქნენ ადამიანები, რომლებსაც არანაირი შეხება ამ დანაშაულთან არ აქვთ. ეს საქმე არის უპრეცედენტოდ გაყალბების მაღალი ხარისხით გამორჩეული. ჩვენ აღნიშნულ საქმესთან დაკავშირებით საქმე უკვე გავაგზავნეთ ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში და ვითხოვთ ხელახალი გამოძიების დაწყებას. ზვიად ბიწაძის მიმართ ფაქტობრივად არ არსებობს მტკიცებულება, რომლის საფუძველზედაც იყო შესაძლებელი გამამტყუნებელი განაჩენის დადგენა. დავით თელია, რომელმაც თანამშრომლა ამ საქმეზე, კატეგორიულად უარყოფს ზვიად ბიწაძის მონაწილეობას მოცემულ საქმეში. ამიტომ იძულებული გახდა გამოძიება, გაეყალბებინა მტკიცებულება იმისათვის, რომ შავრი დაედოთ ზვიად ბიწაძისათვის. Ქვენ ყურებთ ახალ 2 საათზე. მეორე დღეა საგარეო საქმეთა მინისტრი გერმანიაში ოფიციალურ შეხვედრებს მართავს. ბერლინში ფანჯიკიძე გერმანელ კოლეგას შეხვდა. მინისტრებს შორის საუბარი დაახლოებით 9 საათს გაგრძელდა. ორ ქვეყანას შორის ურთიერთობები კი მინისტრებმა გაფართოვებული შემადგენლობით ვახშამზე განიხილეს. შეხვედრის შემდეგ გუიდო ვესტერველემ ქართველი კოლეგა პირადად გააცილა. პირველი შეხვედრა ფანჯიკიძემ საგარეო და უსაფრთხოების საკითხებში ანგელა მერკელის მრჩეველთან გამართა. ყველა ოფიციალურ შეხვედრაზე განხილვის მთავარი საკითხი საქართველო-გერმანიის ურთიერთობებია, ასევე საქართველოს ევროინტეგრაცია და გერმანიის როლი ამ მიმართულებით. მინისტრმა გერმანელ კოლეგასთან საქართველო-რუსეთის ურთიერთობებიც განიხილა. შეხვედრები გაიმართა საგარეო ურთიერთობათა გერმანულ საბჭოში, სადაც მინისტრი მაია ფანჯიკიძე მოხსენებით გამოვიდა. შეხვედრა კითხვა-პასუხის რეჟიმში შედგა. ბოლო შეხვედრას ფანჯიკიძე კონრად ადენაუერის ფონდში გამართავს. დღეს მოსკოვში იმართება გერმანიისა და რუსეთის უმაღლეს დონეზე შეხვედრა. კანცლერი მერკელი გაემგზავრა დღეს მოსკოვში, მასთან ერთად საგარეო საქმეთა მინისტრიც და რასაკვირველია, ამ ვიზიტის წინ მათ ძალიან აინტერესებდათ, რა არის სიახლე ქართულ-რუსულ ურთიერთობებში. ჩვენ ვისაუბრეთ ამ ურთიერთობების დეტალებზე, იმაზე თუ როგორ დაინიშნა სპეციალური წარმომადგენელი საქართველოს პრემიერ-მინისტრის რუსეთის ფედერაციასთან ურთიერთობის საკითხებზე, როგორი იყო რუსეთის რეაქცია, რას შეიძლება ველოდეთ და როგორ შეიძლება განვითარდეს, თუ საერთოდ შეიძლება განვითარდეს ეს ურთიერთობები. მათემატიკის ინსტიტუტის თანამშრომლების შენობის გაყიდვის ფაქტს აპროტესტებენ. როგორც თანამშრომლები ამბობენ, შენობა პრემიერ-მინისტრ ვანო მერაბიშვილის თანხმობით კომპანია ახალ თბილისს პირდაპირი მიყიდვის წესით გადაეცა. ის თანხმობა ინსტიტუტის თანამშრომლებმა მას შემდეგ აიგეს, რაც ახალი თბილისის წარმომადგენლებმა შენობის დატოვება მოსთხოვეს. მათემატიკის ინსტიტუტის სპეციალური მუშაკები შენობის გაყიდვის ფაქტის გამოძიებას ითხოვენ და დახმარებისთვის ახალ ხელისუფლებას მიმართავენ. გამოთვლითი მათემატიკის ინსტიტუტის კოლექტივი შევიკრიბეთ იმისათვის, რომ გავაპროტესტოთ ინსტიტუტის შენობის გაყიდვის ფაქტი. ჩვენ ამ ფაქტის წინაშე ძალიან მოულოდნელად დავდექით. ინსტიტუტის შენობა, როგორც ირკვევა, გაყიდულია ძალიან საეჭვო ვითარებაში, აბსოლუტურად გაუმჭვირვალე გარემოში პირდაპირ მიყიდვის წესის გამოყენებით. ყველა დაუშვებელია ამ ხალხის, ამ გვალწმოსილი ხალხის ქუჩაში გაშვება და ამისთანა ტრადიციების მქონე ინსტიტუტის დახურვა და აქ რაღაცა გაუგებარი სავაჭრო ცენტრის აშენება.
შეშლობის მესამე დღე თელასიდან გათავისუფლებულ თანამშრომლებს კომპანიაში მომუშავე კოლეგებიც შეუერთდნენ. მათი მთავარი მოთხოვნა გათავისუფლებულების სამსახურში აღდგენა. თელასიდან 125 თანამშრომელი ყოფილმა დირექტორმა ზურაბ არსოშვილმა გაუშვა. თუმცა ის რამდენიმე დღის წინ თავად გაათავისუფლეს დაკავებული თანამდებობიდან. ახალი ხელმძღვანელი აშოტ მანუკიანი კი 125-ვე თანამშრომელს სამსახურში აღდგენას დაბრიდა. ისინი სამუშაოს ორ შაბათს უნდა დაბრუნებოდნენ, თუმცა რამდენიმე დღის წინ დირექტორმა საქართველოს ისე დატოვა, რომ თანამშრომლებისთვის მიცემული პირობა არ შეუსრულებია. შეშლობის აქცია სწორედ ამის გამო დაიწყო დღეს. კაპიცულები აცხადებენ, რომ იმ შემთხვევაში, თუ მათი მოთხოვნები არ დაკმაყოფილდა, თელასის თანამშრომლების სრულმასშტაბიან გაფისვას მოაწყობენ. ჩვენ ძირითადი მოთხოვნა თავიდანვე გაჟღერდა, რომ ყველა 125 გაშვებული თანამშრომელი უპირობოდ დაბრუნებულიყო კომისიამ. დადო დასკვნა, რომ ყველა იყო გაშვებული უმიზეზოდ და გენერალმა დირექტორმა თქვა, რომ ორ შაბათს ყველას დავაბრუნებ თავის ადგილებზე, უკვე ბრძანება გამზადებული და მოხდა ისე, რომ ორ შაბათს საერთოდ გენერალური დირექტორი აღარ იყო საქართველოში. სამშაბათს იგეგმება ფართომასშტაბიანი გაფიცვა და უფრო სწორედ პროფკავშირების მიერ იქნა გაჟღერებული ეს ფართომასშტაბიანი პროტესტის შესახებ. მე პირადად არ შემელია, რომ ესეთ კოკონაში მუშაო, სადაც შეპირებები იყო და არ დააბრუნეს ეს ხალხი და ყველა მოქმედ თანამშრომელს თხოვდა, მოუწოდებ, რომ იგივე გააკეთოს. კულტურის მინისტრის ახლად დანიშნული მოადგილის ივრი მეჩეთოვის გადადგომის მოთხოვნით დღეს საგანგებო განცხადება ინიციატივის ერთ-ერთმა ავტორმა ირაკლი ღლონტმა სააგენტო ფრონტ ნიუსის პრესკლუბში გააკეთა. სოციალური ქსელებით გავრცელებული ვიდეოს გამო, რომელშიც ცნობილი ფოტოგრაფი საქართველოს სხვადასხვა კუთხის წარმომადგენლებთან დაკავშირებით შეფასებებს აკეთებს, ღლონტი შეურაცხყოფელად მიიჩნევს და მეჩეთოვისგან ბოდიშის მოხდა სითხოს. პეტიციაში, რომელსაც ხელს ამ დროისთვის 70,000 ადამიანი აწერს, პრემიერ-მინისტრის მოადგილის მინისტრის მოადგილის თანამდებობიდან გადაყენებას სთხოვენ. გთხოვთ უზრუნველყოთ, რომ იური მეჩეთოვმა საჯაროდ მოიხადოს ბოდიში გურულების, მეგრელების, აჭარლების და სრულიად საქართველოს წინაშე ნათქვამია მიმართვაში. მე მინდა ასევე მივმართო თქვენი ეთერის საშუალებით ბატონ მეჩეთოვს და ვიდრე გურული და ურჩიო მას, ძალიან ადამიანო, ძალიან ცივილურად, რომ ვიდრე გურულებზე აუცი აუქსიტყვის გაიხსენოს მან არა კალანდაძე, ეგნატე ნინოშვილი, ეფიმე თაყაიშვილი, ნოდარ დუმბაძე, პავლე ინგოროყვა, ზაურ ბოლქვაძე, აკაკი ბაგრაძე, ვახტანგ ჭელიძე და კიდევ ბევრი ღირსეული ქართველები, ღირსეული გურულები, რომელიც ამ პატარა კუთხეში გაიზარდა და ამ პატარა კუთხიდან ასახელებდა ქვეყანას, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის ფარგლებს გარეთ, და ისინი არიან ჩვენი ქვეყნის სასახელო წარმომადგენლები. თეატროლოგიანმა და დავით კირველიძემ ქართულ უნივერსიტეტში შეხვედრები გამართეს. იუსტიციისა და სოფლის მეურნეობის მინისტრების შეხვედრა სტუდენტებთან და უნივერსიტეტის პროფესორებთან კითხვა-პასუხის რეჟიმში გაიმართა. ღონისძიებაზე განხილვის მთავარი თემა სასამართლო რეფორმა და კორპორაციული მეურნეობის განვითარება იყო. მინისტრებთან შეხვედრა ქართული უნივერსიტეტის ორგანიზებით შედგა. დღევანდელ შეხვედრაზე ძალიან სერიოზული დაინტერესება გამოითქვა იმ სასამართლო რეფორმისადმი, რომლის პირველ ნაბიჯებს ჩვენ ამ თვეში განვახორციელებთ და დაისვა საკითხი აგრეთვე იმ მექანიზმებთან დაკავშირებით, რომელთა მეშვეობითაც ჩვენ ვაპირებთ აღადგინოთ სამართლიანობა და ამავე დროს ვიაროთ წინ. ჩვენთვის ძალიან საინტერესოა, თუ რას ფიქრობენ სამეცნიერო წრეებში და როგორ უყურებენ მათ, რათა ჩვენი და მათი მოსაზრებები შევაჯეროთ და რა შეიძლება ისეთი ოპტიმალური გადაწყვეტილება იქნას მიღებული, რომელიც მორგებული იქნება ქართულ რეალობაზე და არ იქნება უბრალოდ კოპირებული რომელიმე სხვა კონკრეტული გამოცდილების. პროფესორმა სასწავლებლებმა სტუდენტებმა მიიღეს ამომწურავი ინფორმაცია, რომელიც გვაძლევს ჩვენ იმის იმედს, რომ ბოლოს და ბოლოს დადგება ის დრო, როდესაც ჩვენ შეგვეძლება ვთქვათ, რომ ვართ სამართლებრივ სახელმწიფოში. სპორტისა და ახალგაზრდობის მინისტრი ჟურნალისტების შეკითხვებს პასუხობს. ლევან ყიფიანმა სპორტის სფეროში არსებულ პრობლემებზე და მათი გადაჭრის გზებზე გაამახვილა ყურადღება. მის თქმით, მთავარი მიზანია სპორტის პოლიტიკისგან გათავისუფლება. ყიფიანმა ქვეყანაში ახალგაზრდობის განვითარების პოლიტიკაზეც ისაუბრა და აღნიშნა, რომ 2013 წელს სამინისტრო ამ მიმართულებით მუშაობას გეგმავს. ჩვენ პირველი რაც განვაცხადეთ და ვთქვით, სწორედ ეს არის, რომ განვანთავისუფლოთ სპორტი ყველანაირი პოლიტიკური წნეხისგან და მოხდეს რეალურად სპორტის შემოქმედებითობაზე აქცენტის გაკეთება და ყველა ფედერაციას თხოვეთ კიდევაც, მივეცით რეკომენდაცია, თუ ამ კუთხით იქნება თანამშრომლობა,
ძალიან საინტერესო იქნება, იმიტომ რომ ჩვენ რაც გვჭირს ჯერ პირველ რიგში ეს არის ის იმიჯი დაბრუნება, რაც უნდა დაიბრუნოს სპორტის სამინისტრომ. Sami Samedit nu dat sebule bisora sormucam de tanam shromeli samsakhuris dagargvis molodin shia tbilisis meris khonebis martvis samsakhurma 20 novembers danishnul elektronul auktsionze ert lotat gamoitana samqurnalo profilaktikuli tsentri shua khalaki shenobita da kapitalis 100%iani tsilit da metsamete mozrdilta poliklinikis tsilis 100%iani shenobis gareshe ekimebi atskhademet rom kerzo investoris moskvis shemtkhovashi samsakhuris gareshe darchebian mosakhlebaki khariskhen da khelmisatsdomi klinikebis natslot kidevert kerzo samedicino tsentrs miigebs sadas mqurnaloba chveulebrivi mokhalakeebistvis ხშირ შემთხვევაში ხელმიუწვდომელია. Სამკურნალო დაწესებულებების პრივატიზაცია გრძელდება. ამჯერად მერიის ქონების მართვის სამსახურმა სამკურნალო პროფილაქტიკური ცენტრი შუა ქალაქის შენობითა და კაპიტალის 100%-იანი წილით აუქციონზე გაიტანა. ამავე შენობაშია აფხაზეთის პოლიკლინიკაც, რომელიც თბილისში დევნილთა მთელ კონტინგენტს ემსახურება. ექიმთა რაოდენობა ფაქტიურად განახევრდება, ფაქტიურად ექიმებიც ექთნებით საერთოდ მე პერსონალი და ავადმყოფებისთვის ეს იქნება ძალიან არასასურველი ფაქტი იმ გაგებით, რომ გადასახადები ძალიან მოიმატებს. Electronul aukcionze imave lotshi igideba 13 mozrdilta poliklinikis kapitalshi tsilis 100% shenobis gareshe. Chveni samedicino kollektivi, chveni 25000 mosakhle, moutmelad velodebit 1 yanvars, rodesas unda daiqqos akhali mtavrobis mer shemutavazebuli saqobeltao jandatsvis programa, magram ekhla aghmovchdit aiseti samtsukharo realobis tsinashe, rom chven vrchebit kuchashi bedis anabara. Vigat zalyan aris zainteresebuli am partis gamotavisplebit rat sheileba ქარა, რომ ჩვენ აღმოჩნდეთ ქუჩაში და ეს პარტი ვიღაცის საკუთრება გახდეს. მერიის ქონების მართვის სამსახურში აცხადებენ, რომ ობიექტების გასხვისების შემთხვევაში მხოლოდ მესაკუთრე შეიცვლება. არ იცვლება მისი პროფილი. ამ ეს ობიექტი გააგრძელებს ფუნქციონირებას იგივე პროფილით, ეს პირობა ითვალისწინებს აუქციონის პირობა. სამედიცინო დაწესებულების შესყიდვის სურვილს თავად ექიმები გამოთქვამენ. ისინი ფიქრობენ, რომ ინვესტორი ცენტრის მხოლოდ მცირე ნაწილს შეუნარჩუნებს პროფილს, შენობას კი ძირითადად კომერციული მიზნებისთვის გამოიყენებს. თუ მერის გადაწყვეტილებით აუცილებელია, რომ იყოს ახალი მეპატრონე, ჩვენ მზათა ვართ შევისყიდოთ კოლექტივმა პირდაპირი განკარგვის წესით ეს შენობა. მედიკოსთა პროფკავშირი პრივატიზაციის შესაძლო მიზეზებზე საუბრობს. ძალიან გავს ეს აი საბოტაჟური მომენტების ერთ-ერთ გამოვლინებას, რომ აიძულონ მეტ პერსონალი ქუჩაში გამოვიდნენ და კლავ აგორდეს საპროტესტო ტალღები, გაფიცვები და ასე შემდეგ. მერის მიერ გამოცხადებული ელექტრონული აუქციონი 20 ნოემბერსაა დანიშნული. თბილისის განვითარების ფონდი ლიკვიდაციას გადაურჩა, თუმცა მისი ბიუჯეტის მიზნობრივ ხარჯვაზე კითხვები კვლავ რჩება. ფონდის საქმიანობას პროკურატურა შეისწავლის, საკითხის მოკვლევა უკვე დაწყებულია. თბილისის მერი გიგი უგულავაკი ფონდის და მისი ყოფილი ხელმძღვანელის გიორგი საბანაძის საქმიანობით გამოძიების დაინტერესებას დედაქალაქის ადგილობრივ ხელისუფლებაზე ზეწოლა დააფასებს. ძველი თბილისის მოსახლეობა ზამთარში უსახლკაროდ დარჩენა ემუქრება. ჯორბენაძის ქუჩის მცხოვრებლები თბილისის განვითარების ფონდის პროექტის ფარგლებში შეჩერებული რეაბილიტაციის გაგრძელებას ითხოვენ. არ შემოსასვლელი კარები გვაქვს, არც ტუალეტი გვაქვს, წესიერი, აბსოლუტ არაფერი, არ ჩუშები გვაქვს. წყალიც არ მაქვს ქვემოთ. არამც თუ წყალი, ცივი წყალიც აღარ მაქვს. აი ესე დღეში ვარ ჩავარდნილი. სულ ეხვეწებოდი ზამთარი მოგვადვა, გვიშველეთ ხალხო. ფონდის ახალი ხელმძღვანელის დავით ავალიანის განცხადებით პროექტები კონტრაქტორებთან დავალიანების გამო შეჩერდა, თუმცა ამ დროისთვის პრობლემა მოგვარებულია. ჩვენი სამუშაოები გადაურ პერიოდი იყო სანონიმიტეტი მათ ფონდის ხელმძღვანელად იყო დროებით შეჩერებული, დავალიანების გამო იყო და ეს დავალიანები აღმოიფხრა. ფაქტიურად ფული ყველა კონტრაქტორ ფირმას ჩაერიცხა უკვე, ახლა გამოდინარ მათ ნაწილმა დაიწყო და გააგრძელა მუშაობა ნაწილი. ქრისტიან დემოკრატების საკრებულოს ფრაქციის ლიდერმა ზაზა გაბუნიამ ფონდის ყოფილი დირექტორის გიორგი საბანაძის საქმიანობის შესწავლა პროკურატურას მოსთხოვა. გაბუნიას თბილისის მერი გიგი უგლავა გამოეხმაურა და ახალი მთავრობის ლობირებაში დაადანაშაულა. ზაზა გაბუნია არის ჩვეულებრივი მატრაბაზი მათ ხელში და ცდილობს ახლა თავისი ადგილი იპოვოს და ეტენება როგორც შეუძლია ამ ხალხს. საკრებულოს ოპოზიციონერი დეპუტატი კი უგულავას განცხადებას არაეთიკურს უწოდებს და ბოდიშის მოხდას მოითხოვს. მან ახსენა სიტყვა მატრაბაზი და ადამიანისგან, რომელმაც და რომელიც შემჩნეულია სხვადასხვა თბილისის განვითარების ფონდიდან გადარისხული თანხებით სტრიპტის ბარებში მატრაბაზობაში, ჩვენი პოლიტიკური გუნდი პირადად მე ვერავითარ კრიტიკას ვერ მივიღებთ.
თბილისის განვითარების ფონდს ამ დროისთვის დაახლოებით 60 პროექტი აქვს დაწყებული და მათი შეწყვეტის შემთხვევაში 400-მდე ოჯახი უბინაოდ დარჩება. გამოშვებას დღეს სხვა ამბებით განვაგრძობთ საქართველოს პედაგოგთა და მეცნიერთა თავისუფალი პროფკავშირების ხელმძღვანელი მაია კომახიძე თავისუფალი საქართველოს ერთ-ერთ ლიდერს ალექსანდრე შალამბერიძეს სილის ამებაში ადანაშაულებს. მაია კომახიძის თქმით, უსაფუძვლოა შალამბერიძის ბრალდება თითქოს პროფესიული კავშირი ვერ იცავს მასწავლებელთა უფლებებს. დღესვე კომახიძემ პირველი ინსტანციის სასამართლოს გადაწყვეტილება, რომლის თანახმადაც არ დაკმაყოფილდა ყოფილი ხელისუფლების მიერ მართული გუნდის მოთხოვნა პროფკავშირების პრეზიდენტის არჩევნების შედეგების ბათილობასთან დაკავშირებით დაუსაბუთებელი და მტკიცებულებების არ ქონის გამო. Pedagogta Provkavshiri dnes aris ert-ert-i masstavleblebis uklebebis damtsveli organizatsia 2010 tsilis 30 oktobers rigareshes archevno me 6 aprilobaze me amirchies organizatsiis khemtsvanelat kholo შემდეგ უკვე განვითარებულ პროცესებთან დაკავშირებით მინდა გითხრათ, რომ ინტენსიური იმპერატიული მოთხოვნა ყოფილი ხელისუფლების მართული გუნდის ფსევდო ლიდერთა მიერ იყო მომეწვია კვლავ რიგარეშე საარჩევნო ყრილობა და გადამდგარი ყავი თანამდებობიდან. პირველი ინსტანციის სასამართლოს 25 აპრილის გადაწყვეტილებით არ დაკმაყოფილდა მოსარჩელთა სასარჩელო მოთხოვნა პრეზიდენტის არჩევნების შედეგების ბათილაცნობასთან დაკავშირებით, ზუსტად იმ მოტივით, რომ სარჩელი იყო დაუსაბუთებელი, უსაფუძვლო და არ არსებობდა საქმეზე მტკიცებულებები. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში აკადემიკოს მარიამ ლორთქიფანიძის დაბადებიდან 99 წლის იუბილისადმი მიძღვნილი საერთაშორისო სამეცნიერო კონფერენცია გაიმართა. კონფერენციაზე ქართველმა და უცხოელმა მეცნიერებმა სხვადასხვა თემაზე მოხსენებები წაიკითხეს. ღონისძიების ფარგლებში ასევე გაიმართა ლორთქიფანიძის ცხოვრების და მოღვაწეობის სამსახველი ფოტოგამოფენა. აკადემიკოსმა ლორთქიფანიძე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ბიბლიოთეკას საჩუქრად პირადი ბიბლიოთეკა და შალვა მაყაშვილის ფერწერული დილო გადასცა. ძალიან მეამაღება ის, რომ მე ვიგრძენი, რომ ჩემ შრომას უქმა დარჩა. საქმე მარტო მეცნიერულ მუშაობაში კი არ არის. მე მთელი ჩემი სიცოცხლე საზოგადოებას და განსაკუთრებით ახალგაზრდობას ემსახურებოდი და ჩემთვის განსაკუთრებით სასიამოვნოა ის ამბავი, რომ ახალგაზრდობა ასე გამოეხმაურა ამ ჩემ საიუბილეოს მდგომარეობას. ყველას მადლობა ამერიკა საიუბილეო თარიღი რასაკურველია განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ჩვენი უნივერსიტეტისთვის, იმიტომ რომ ბევრი ადამიანის ცნობიერებაში უნივერსიტეტი და ქალბატონი მარიამ ლორთქიფანიძე ერთმანეთთან ასოცირდება. საქართველოს პარლამენტში ბათუმის მაჟორიტარმა მურმან დუმბაძემ საგანმანათლებლო ინიციატივა შეიტანა, რომელიც აჭარის ტელევიზიის რეორგანიზაციასა და აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის შექმნას ითვალისწინებს. ამ ეტაპზე აჭარის ტელე და რადიო დეპარტამენტი მთავრობის საქველმწიფო დაწესებულებაა და იურისტების შეფასებით მისი ბიუჯეტიდან დაფინანსება უკანონოა. აჭარის ტელევიზიაში სულ 260 ადამიანი მუშაობს, მათი სურვილია ტელევიზიამ რეგიონული მაუწყებლის სტატუსი მიიღოს. საუბარია ტელევიზიის გაყიდვაზეც. არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები ამბობენ, რომ კანონპროექტის პარლამენტში გაგზავნამდე მისი საჯარო განხილვა უნდა მომხდარიყო. Im შემთხვევაში თუ კი საქართველოს პარლამენტი ვარს ითქვის ამ ცვლილებების თაობაზე, ალბათ მიღებული იქნება გადაწყვეტილება, რომელიც ტელევიზიის სასარგებლო და სიტყვის თავისუფლების სასარგებლოდ იქნება მიღებული და აჭარის ტელევიზია გარდამავალი პერიოდისთვის ამავე სტატუსით გააგრძელებს მუშაობას. გადაწყვეტოთ, ჩვენ გვინდა თუ არა საერთოდ საზოგადოებრივი მაუწყებლის ჩამოყალიება და ეს გადაწყვეტოს უმაღლესმა საბჭომ, ხოლო გარდამავალ პერიოდში მთავარია რომ მოექცეს იურიდიულ ფარგლებში არსებული ფორმა და ცოტა დრო განისაზღვროს იმისთვის არაუმეტეს 1 წელი, რომ გადაწყდეს ბოლო-ბოლო კონკრეტულად ან კონდეს საზოგადოებრივი მაუწყებელი, ან მას მიენიჭეს სხვა ფორმა. კატეგორიული წინააღმდეგი ვართ, რომ ისევ გაურკვეველი ვადით გადაიდოს ეს სტატუსი. ბათუმის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრის და ასოციაცია თავისუფალ ჟურნალისტთა სახლის ორგანიზებით აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარე არჩილ ხაბაძე არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებს და ჟურნალისტებს შეხვდა. შეხვედრა კითხვა პასუხის რეჟიმში წარიმართა. მთავრობის თავმჯდომარემ სამომავლო გეგმებზე ისაუბრა. ამქრივ შეხვედრაზე ყურადღება რეგიონში არსებულ მდგომარეობასა და მესამე სექტორის და მთავრობის ურთიერთობის პერსპექტივებზე გამახვილდა. პასუხები მეტნაკლებად დამაკმაყოფილებელია გამომდინარე იქიდან, რომ დრო არ მოგცა იმის საშუალება ყველა საკითხი გაგვეხილა. საკმაოდ კარგი ინიციატივაც წამოვიდა, თუნდაც იქიდან გამომდინარე, რომ თუნდაც ორ თვეში ერთხელ მაინც მოხდეს საინიციატივო ჯგუფებთან შეხვედრა. ვიცით, რომ საკმაოდ ბევრი არასამთავრობო ორგანიზაცია მუშაობს აჭარის რეგიონში. ჩვენ დარგობრივად თუ სხვადასხვა თემებთან დაკავშირებით თხოვე არასამთავრობოებს, რომ მათ ინიციატივით ფორმატით
за შეთახმებული იყვნენ იქნება ეს თვეში ერთხელ ორ თვეში ერთხელ თუ სხვა იმიტომ რომ არის საკითხები რომელიც სპეციალისტებს უნდა მოიწვიოთ თავრობისგან და სამინისტროებიდან ვინც ალბათ უფრო ყველაზე მეტად კომპეტენტური იქნება იმ შეკითხვებისთვის გამოშვების ბოლოს კიდევ ერთი ინფორმაცია თბილისში სტუდენტური დოკუმენტური ფილმების ჩვენება წელს პირველად იმართება და მას ყოველწლიური სახე ექნება 8 მოკლემეტრაჟიანი დოკუმენტური ფილმი რომელსაც ფესტივალის სტუმრები და ჟიური შეაფასებენ საქართველოს საზოგადოებრივ საქმეთა ინსტიტუტის ჟურნალისტიკის ფაკულტეტის სტუდენტების მიერ ამომზადებული გამარჯვებული პრაღაში საერთაშორისო დოკუმენტური ფილმების ფესტივალზე გამგზავრება მზარმნიშვნელოვანი დღე არის გუში გაიხსნა ჩვენი დოკუმენტური ფილმების ფესტივალი და წარმოდგენილია სტუდენტების ნამუშევრები და კურსდამთავრებულების ეს ერთი მხრივ არის ჩვენი პრეზენტაცია ფართო საზოგადოების წინაშე ვასწრებთ რას ვაკეთებთ სკოლაში რას აკეთებენ სტუდენტები რას სწავლობენ ეს არის ჯიპას სტუდენტური ფილმების ფესტივალი სასწავლო კურსის ფარგლებში სტუდენტებმა გადაიღეს ძალიან საინტერესო მოკლე დოკუმენტური ფილმები ზოგიერთი მათგანი დააფინანსა აირექსმა რის შემდეგაც ჯიპას ადმინისტრაციამ გადაწყვიტა რომ ამას რაღაც ერთი ფესტივალის სახე მიეცა ამისთვის და მე მგონი არის რაღაც იმის მცდელობა რომ ამას ქონდეს ყოველწლიური ხასიათი ახალი განაგზობს პირდაპირ ეთერში მუშაობა შინაგან საქმეთა სამინისტროს დაკავებული მაღალჩინოსნები აღზრდებული მოდულის შენობაში იმყოფებიან მათ შორის არის შინაგან საქმეთა მინისტრის ყოფილი მოადგილე და მერის მოადგილე შოთა ხიზანიშვილი ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროს ოპერატიულ ტექნიკური დეპარტამენტის ხელმძღვანელის მოადგილე ბექა კვარაცხელია მათ ბრალს დღეს აღამომდე წაუყენებენ რა ბრალდებით არის დაკავებული კვარაცხელია ადვოკატისთვის უცნობია ნინო გოგავა დღეს მოდულის შენობასთან მივიდა უფლებადამცველები ახლა მოდულის შენობაში იმყოფებიან და საკუთარი დაცვის ქვეშ მყოფებს ხვდებიან აკაკი მინაშვილი კიდევ ორი მაღალჩინოსნის დაკავებაზე საუბრობს როგორც დეპუტატმა განაცხადა წუხალ დააკავე შინაგან საქმეთა სამინისტროს გენერალური ინსპექციის ყოფილი უფროსი თენგიზ გურავა ის ეჭვიტანილია ნარკოტიკების შეძენა შენახვასა და იარაღის უკანონო დარებაში მინაშვილი ამბობს რომ თენგიზ გურავა ბოლო პერიოდში სულ მასთან ერთად იმყოფებოდა და წუხალ თავად მიიყვანა სახლში მინაშვილის ვარაუდით თენგიზ გურავა გუშინ სადარბაზოში აიყვანეს გარდა ამისა მინაშვილის ინფორმაციით დაკავებულია შერეგებული ძალების სერჟანტი ალექსანდრე გორგაძე როგორც დეპუტატმა განაცხადა ის დააკავეს სენაკის ბაზაზე მომხდარი ინციდენტის საქმესთან დაკავშირებით რომთან დაკავშირებითაც ბრალი ბაჩო ახალაია ასაც აქვს აღენებული ის დაკავებულია ნარკოტიკის უკანონო შენახვა შეგვიძლია და იარაღის უკანონო შენახვასთან დაკავშირებით მე მინდა გითხრათ ეს ადამიანი დაახლოებით კვირანახევარია ჩემს გვერდით არის ჩვენს გვერდით არის ჩვენ მეგობრების გვერდით დღე და ღამე თუ ის არის და რამე შეამშავებს ან გამოძიო მეც ვარ დამნაშავე და მეც ვარ დამაკავონ თუმცა გრძელდება ეს ასაცილო და უარგუმენტო ასე ვთქვათ დევნა პოლიტიკური დევნა ადამიანების სხვადასხვა მიმართულებით დავარი პროკურორი შოთა ხიზანიშვილისა და კუდის დაკავებული მაღალჩინოსნების ბრალეულობის დეტალებზე საუბრობს. სერვერებზე შეღწევა და ინფორმაციის გამოქვეყნება, ბიძინა ივანიშვილის დაცვის წევრის ბესიკ სურმავას გადაცება, შემდეგ კი მის სახელით სოციალურ ქსელებში სატელეფონო საუბრების გამოქვეყნება. არც უკბილაშვილის განცხადებით კუდის ხელმძღვანელების დავალებით, ამავე დეპარტამენტში შეიქმნა კომპიუტერული ვირუსული პროგრამა, რომლითაც შესაძლებელი გახდა ინტერნეტ მომხმარებლის კომპიუტერში შეღწევა, მასში დაცული ინფორმაციის მოპოვება და კომპიუტერის ადგილმდებარეობის სივრცეში აუდიო და ვიდეო თვალთვალის განხორციელება. თავი პროკურატურა დაკავებულ მაღალჩინოსანთა ნაწილისთვის სასამართლო საქმეთი ღონისძიების სახით პატიმრობის ნაწილისთვის კი გირაოს შეფარდების მოთხოვნით მიმართავს არც უკმილაშვილის განცხადებით საქმეზე გამოძიება მიმდინარეობს და არ არის გამორიცხული არსებული ჩვენებების საფუძველზე სხვა პირთა პასუხისმგებლობის საკითხიც გამოიკვეთოს ხო შექმნილი პროგრამის მეშვეობით კუდის ხელმძღვანელობა ახორციელებდა სხვადასხვა პოლიტიკური პარტიისა და რელიგიური ორგანიზაციის წარმომადგენელთა კომპიუტერულ სისტემაში უნებართვო შეღწევას და არასანქცირებულ მოსმენას. 2012 წლის 26 სექტემბერს შინაგან საქმეთა სამინისტროს ოპერატიულ ტექნიკური დეპარტამენტის უფროსის მოადგილეს ბექა კვარაცხელიას დაუკავშირდა შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე შოთა ხიზანიშვილი და დაავალა მოეძია სხვადასხვა სახის ფარული მასალები კოალიცია ქართული ოცნებიდან, რომელთა გამოქვეყნებაც გამოიწვევდა ხალხის უნდობლობას კოალიციის ლიდერთა მიმართ. ბექა კვარაცხელია შეარჩია ფარულად და არასანქცირებულად მოპოვებული რამოდენიმე პოლიტიკური პირის საუბარი,
დააკოპირა ისინი შესაბამის დისკებზე და დისკი 2012 წლის 26 სექტემბერს საღამოს საათებში საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაციის მიმდებარე ტერიტორიაზე გადასცა შოთა ხიზანიშვილს, რის შემდეგაც შოთა ხიზანიშვილი შევიდა პრეზიდენტის სასახლეში. მეორე დილით 27 სექტემბერს შოთა ხიზანიშვილმა დაურეკა ბექა კვარაცხელიას და უთხრა, რომ მან ამოარჩია საჭირო საუბრები, რომელიც ბექა კვარაცხელიას უნდა განეთავსებინა YouTube-ის ვიდეო პორტალზე ისეთი სახით, თითქოს ეს ინფორმაცია გავრცელებული იყო იძინა ივანიშვილის დაცვის წევრის ბესარიონ სურმავას მიერ. კუდის თანამშრომლებმა მომხმარებლად დაარეგისტრირეს ბესარიონ სურმავა, რის შემდეგაც მოხდა შოთა ხიზანიშვილის მიერ წინასწარ შერჩეული მასალების ატვირთვა. Თბილისის ვიცემერის შოთა ხიზანიშვილისა და კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის უფროსის მოადგილის ვაჟა ლილუაშვილის დაკითხვა დაახლოებით 5 საათს გაგრძელდა ხიზანიშვილს სამართალდამცველები 323-ე მუხლითა დავებია, რაც სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამეტებას გულისხმობს. ხოლო ვაჟა ლილუაშვილს 159-ე მუხლის მეორე ნაწილი, რაც პირადი მიმოწერის ტელეფონის საუბრის ან სხვაგვარი ხერხით შეტყობინების საიდუმლოს დარღვევას გულისხმობს. როგორც ადვოკატმა განაცხადა, მას დაკითხვის გახმაურების უფლება არ აქვს, რადგან ინფორმაცია სახელმწიფო საიდუმლოებას ეხება. დაკავებულებს ალი 48 საათის განმავლობაში უნდა წაუღენონ კიდევ ორი პირი, ვინც პროკურატურაში წუხელი კითხებოდა ზურაბ კოტარია, სახელმწიფო დაცვის თანამშრომელი და დავით ლაღაძე წუხელ გვიანღამით გაათავისუფლეს. დაიკითხა მოწმის სახით, რა თქმა უნდა ბუნებრივად მან მისაჩვენება. პირადად მე ვარ გაფრთხილებული მოწმის სახით დაკითხვის თან დაკავშირებული ჩვენების გაუხმაურებლობაში, პირველ განკორწილად ესეთ მასალებს შეიცავს, ასეთ სახელმწიფო საიდუმლოების ვასაზრისით ქვია. მართალიითაც შეფასებას მოულოდნელი იყო ეს ასეთად ამიმათულებით ჩვენების მიცემა. მოხდა მისი დაკავება. წაღენებული ვიდეო მომენტებზე არის 159-ე მოხლის მეორე ნაწილი. რაც ითვალისწინებს თავისუფლების საქართველოს სამწმდევადით. ხოლმე სამართალ დამცველებმა შოთა ხიზანიშვილის სახლი და კაბინეტი გაჩხრიკეს. მერიის პრესპიკერის ინფორმაციით პროკურატურის წარმომადგენლები მერიაში ღამის 12 საათზე მივიდნენ. ბაჩოდოლიძის განცხადებით სამართალ დამცველებს შხრენგისას არავითარი დოკუმენტი არ წარუდგენიათ. კაბინეტის პარალელურად ხიზანიშვილის საცხოვრებელი სახლის გაიშლიკა. ბალები. პოპულარი გაფრთხილების გარეშე ღამის 12 საათზე მოვიდნენ სამართალდამცავი წარმომადგენლები, მოითხოვეს უფროსობასთან შეხვედრა, გასაკვირი ჩვენ შევხვდით, რის შემდეგაც მოგთხოვეს თბილისის მერის მოადგილეს ოთახის ჩხრეკა. ეხა ამ ეტაპზე პირველი ღამის პროცესის ნახევარია უკვე დატოვეს შენობა, ამ ეტაპზე წარღებულია მხოლოდ პროცესორი, სხვა დანარჩენის შესახებ ვაბოდ უკვე ხალხს შევიტყობ უფრო დეტალურად. ჩვენ ახლა ძალი წინააღმდეგობას ამბობთ არ გავწევდით, ანუ მზად ვართ ვითანამშრომლოთ სამართალდამცავ ორგანოებთან კანონის ფარგლებში, რასაკვირველია, თუცაღა ადეკვატურ ზონას ვითხოვთ მათგანაც. ხიზანიშვილის დაკავების გამო თბილისის მერი იტალიაში ვიზიტს ვადაზე ადრეც ყვეც და საქართველოში ბრუნდება. ქალაქ თბილისის მერი გიგი უგულავა მიმდინარე წლის 15 ნოემბერს ორდღიანი ოფიციალური ვიზიტით იტალიაში გაემგზავრა. თბილისის მერის იტალიაში ვიზიტის დროს სამართალდამცველებმა თბილისის მერის მოადგილე შოთა ხიზანიშვილი დააკავეს. აღნიშნული გარემოების გამო უგულავა დაგეგმილზე ადრე ბრუნდება საქართველოში, ნათქვამია განცხადებაში. სამართალდამცველებმა შინაგან საქმეთა მინისტრის ყოფილი მოადგილე და ვიცემერი შოთა ხიზანიშვილი რამდენიმე საათიანი დაკითხვის შემდეგ წუხელ დააკავეს. სამუშაო ვიზიტი არის ოფიციალური ვიზიტი, ორდღიანი, რომ ორდღეში ჩვეულებრივად დაბრუნდება, არავითარ პრობლემა არ არის. და ეს არ შეუშლის ხელს იმას, რომ არის თავდები ხიზანიშვილის ამ დამდვილად არ შეუშლის, ნამდვილად თვითონ ორდღეში აქტინება ერთი დღე უკასული. ლევან კალაძის საქმეზე ბრალდებული ლევან ცინცაძე საქმის ხელახალ გამოძიებას მოითხოვს. ცინცაძის ადვოკატებმა დღეს მთავარ პროკურატურას განცხადებით მიმართეს. ადვოკატები ეჭქვეშ აყენებენ ექსპერტიზის დასკვნასაც, რომლის მიხედვით ნაპოვნი გვამი ლევან კალაძეს ეკუთვნოდა. ისინი საქმის გაყალბებაზე საუბრობენ და ამბობენ, რომ საქმე კვლავ გამოუძიებელია. ლევან კალაძე 2001 წელს გაიტაცეს, 2006 წელს კი გადაცებასა და კვლელობაში ეჭვიტანილი 4 პირი დააკავეს. ბრალდებული ცინცაძე 25 წლიან სასჯელს ერთ-ერთი ბრალდებულის მერაბამისულაშვილის ჩვენების საფუძველზე იხდის, რომელთანაც მოგვიანებით პროკურატურამ საპროცესო შეთანხმება გააფორმა. თუმცა მე
პრეზიდენტს საქმეში დევს დათვალიერების ოქმი. დათვალიერების ოქმში თვალსაფრად წერია, რომ მას არ აქვს რამოდენიმე კნილი, ასევე არ აქვს ენის ქვედა ძვალი. ეს ის ნაწილებია, რომელი ნაწილებზე დაყრდნობითაც გაიცა დნმ-ის ანალიზი. აქედან გამომდინარე ის, რომ ძალიან დიდი კითხვა თუ კი გვამს, რომელიც ამოგებული იქნა და მას არ ჰქონდა ეს ფრაგმენტები, როგორ შეიძლებოდა ექსპერტიზაზე გაეგზავნათ აღნიშნული ფრაგმენტები. ჩვენების თანახმად, რომელიც საქმეში არსებობს, ლევან კალაძე გაიტაცა 40-45 წლის მამაკაცმა. მაშინ ლევან ცინცაძე, რომელსაც პროკურატურის ბრალდებით უნდა ჩაედინა ეს ქმედება, ეს იყო სულ რაღაც 25 წლის. არ დამიტოვებია არც ერთი ინსტანცია, არც ერთი პარტია, სადაც კი შეიძლებოდა ყველგან ხმა მივაწვდინე, მაგრამ უშედეგოდ და ნუ ჩემი ერთადერთი მოთხოვნაა და თხოვნა ამ ახალი ხელისუფლების პირობებში, რადგან გაჩნდა იმედი სამართლიანობის ობიექტური გამოძიება ჩატარდეს. საქმის გამძიებას მოითხოვს 2001 წელს ქუთაისში მაღაზია თეატრონის დაღაჭაღებისთვის ბრალდებული 4 პირიც. ადვოკატების განცხადებით საქმის მასალები მას შემდეგ გაყალბდა, რაც გამძიებაში სპეციალური ოპერატიული დეპარტამენტი ჩაერთო. მათი თქმით, ეჭვიდანილებზე ზეწოლისა და მტკიცებულებების გაყალბების გზით საშელი უდანაშაულო ადამიანებს შეეფარდათ. აღნიშნულ საქმეზე დაკავებული იქნენ ადამიანები, რომლებსაც არანაირი შეხება ამ დანაშაულთან არ აქვთ. ეს საქმე არის უპრეცედენტოდ გაყალბების მაღალი ხარისხით გამორჩეული. ჩვენ აღნიშნულ საქმესთან დაკავშირებით საქმე უკვე გავაგზავნით ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში და ვითხოვთ ხელახალი გამოძიების დაწყებას. ზვიად ბიწაძის მიმართ ფაქტობრივად არ არსებობს მტკიცებულება, რომლის საფუძველზედაც იყო შესაძლებელი გამამტყუნებელი განაჩენის დადგენა. დავით თელია, რომელმაც თანამშრომლა ამ საქმეზე, კატეგორიულად უარყოფს ზვიად ბიწაძის მონაწილეობას მოცემულ საქმეში. ამიტომ იძულებული გახდა გამოძიება, გაეყალბებინა მტკიცებულება იმისათვის, რომ შავრი დაედოთ ზვიად ბიწაძისათვის. მნიშვნელოვანია ყველაფერი ის, რაც კეთდება საქართველოში დემოკრატიული განვითარებისთვის. ეს განცხადება პარლამენტის თავმჯდომარესთან შეხვედრის შემდეგ ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის სახელმწიფო მდივნის მოადგილემ ევროპისა და ევრაზიის საკითხებში ფილიპ გორდონმა გააკეთა. მოხარული ვარ, რომ რთულ და კრიტიკულ სიტუაციაში, თუმცა მაინც ხდება დემოკრატიული ტრანსფორმაცია საქართველოში. დარწმუნებული ვარ, ამერიკის შეერთებული შტატები მომავალშიც გააგრძელებს საქართველოს მხარდაჭერას, აღნიშნა ამერიკელმა დიპლომატმა. პარლამენტის თავმჯდომარესა და სახელმწიფო მდივნის მოადგილეს შორის შეხვედრა თბილისი მარიოთში დახურულ კარს მიღმა დაახლოებით 40 წუთს გაგრძელდა. საუბარი, რა თქმა უნდა, შეეხო პირველ რიგში ჩვენს საქართველოს, ჩვენი ქვეყნის თემებს და პრობლემებს. ბატონი გორდონი განსაკუთრებით დაინტერესდა იმით, თუ როგორ მიმდინარეობს თანაარსებობა საპრეზიდენტო ინსტიტუტის და საპარლამენტო უმრავლესობის ხარდაჭერის მქონე მთავრობის. ჩვენ ვისაუბრეთ საგარეო პოლიტიკურ პრიორიტეტებზე. წარსულს ჩაბარდა ის დრო, როდესაც კოალიცია ქართულის ნების წარმომადგენლებს გვიწევდა რაიმეს მტკიცება ვინმესთან ჩვენი პოლიტიკური ორიენტაციის თაობაზე. ყველამ კარგად დაინახა, რომ ჩვენი ორიენტირები ნატოსკენ, ევროკავშირისკენ, ცივილიზებული დემოკრატიული მსოფლიოსკენ, ეს არის რეალური ორიენტირები. ამიტომ ჩვენ რო საქმიანი საუბარი ქონდა ამაზე და არაზოგადი, კერძოდ იმაზე, თუ როგორ შეიძლება დაჩქარდეს ჩვენი ინტეგრაცია ნატოში. იყო საუბრები, რა თქმა უნდა, პრემიერის მომავალ ვიზიტზე ამერიკის შეერთებულ შტატებში. მოიხსენებათ, ჯერ შედგება საგარეო მინისტრის ვიზიტი ვაშინგტონში და შემდეგ უახლოეს პერიოდში, იმედი მაქვს, რომ ამ წელს გამართება პრემიერის ვიზიტი ამერიკის შეერთებულ შტატებში. მეორე დღეს საგარეო საქმეთა მინისტრი გერმანიაში ოფიციალურ შეხვედრებს მართავს. ბერლინში ფანჯი გიძე გერმანელ კოლეგას შეხვდა. მინისტრებს შორის საუბარი დაახლოებით 9 საათს გაგრძელდა. ორ ქვეყანას შორის ურთიერთობები კი მინისტრებმა გაფართოებული შემადგენლობით ვახშამზე განიხილეს. შეხვედრის შემდეგ გუიდო ვესტერველემ ქართველი კოლეგა პირადად გააცილა. პირველი შეხვედრა ფანჯი გიძემ საგარეო და უსაფრთხოების საკითხებში ანგელა მერკელის მრჩეველთან გამართა. ხოლო ოფიციალურ შეხვედრაზე განხილვის მთავარი საკითხი საქართველო-გერმანიის ურთიერთობებია. ასევე საქართველოს ევროინტეგრაცია და გერმანიის როლი ამ მიმართულებით. მინისტრმა მანელ კოლეგასთან საქართველო-რუსეთის ურთიერთობებიც განიხილა. შეხვედრები გამართა საგარეო ურთიერთობათა გერმანულ საბჭოში, სადაც მინისტრი მაია ფანჯიკიძე მოხსენებით გამოვიდა. შეხვედრა კითხვა-პასუხის რეჟიმში შედგა. ბოლო შეხვედრას ფანჯიკიძე უკვე კონრად ადენაუერის ფონდში გამართავს. დღეს მოსკოვში იმართება გერმანიისა და რუსეთის უმაღლეს დონეზე შეხვედრა. კანცლერი მერკელი გამგზავრა დღეს მოსკოვში, მასთან ერთად საგარეო საქმეთა მინისტრიც და რასაკვირველია, ამ ვიზიტის წინ მათ ძალიან აინტერესებდათ, რა არის სიახლე ქართულ-რუსულ ურთიერთობებში. ჩვენ ვისაუბრეთ ამ
ურთიერთობების დეტალებზე, იმაზე თუ როგორ დაინიშნა სპეციალური წარმომადგენელი საქართველოს პრემიერ-მინისტრის რუსეთის ფედერაციასთან ურთიერთობის საკითხებზე, როგორი იყო რუსეთის რეაქცია, რას შეიძლება ველოდეთ და როგორ შეიძლება განვითარდეს, თუ საერთოდ შეიძლება განვითარდეს ეს ურთიერთობები. თქვენ უყურებთ ახალს მათემატიკის ინსტიტუტის თანამშრომლების შენობის გაყიდვის ფაქტს აპროტესტებენ. როგორც თანამშრომლები ამბობენ, შენობა პრემიერ-მინისტრ ვანო მერაბიშვილის თანხმობით კომპანია ახალ თბილისის პირდაპირ მიღების წესით გადაეცა. რის შესახებაც ინსტიტუტის თანამშრომლებმა მას შემდეგ აიგეს, რაც ახალი თბილისის წარმომადგენლებმა შენობის დატოვება მოსთხოვეს. მათემატიკის ინსტიტუტის მეცნიერ მუშაკები შენობის გაყიდვის ფაქტის გამოძიება სითხოვენ და დახმარებისთვის ახალ ხელისუფლებას მიმართავენ. გამოთვლითი მათემატიკის ინსტიტუტის კოლექტივი შევიკრიბეთ იმისათვის, რომ გაუპროტესტოთ ინსტიტუტის შენობის გაყიდვის ფაქტი. ჩვენ ამ ფაქტის წინაშე ძალიან მოულოდნელად დავდექით. ინსტიტუტის შენობა, როგორც ირკვევა, გაყიდულია ძალიან საეჭვო ვითარებაში, აბსოლუტურად რაც გაუმჭვირვალე გარემოში პირდაპირი მიყიდვის წესის გამოყენებით. ყველა დაუშვებელია ამ ხალხის, ამ გვალცმოსილი ხალხის ქუჩაში გაშვება და ამისთან ტრადიციების კონე ინსტიტუტის დახურვა და აქ რაღაცა გაუგებარი სავაჭრო ცენტრის აშენება. შემშვილობის მესამე დღე თელასიდან გათავისუფლებულ თანამშრომლებს კომპანიის შემომუშავე კოლეგებით შეუერთდნენ. მათი მთავარი მოთხოვნა გათავისუფლებულების სამსახურში აღდგენა. თელასიდან 125 თანამშრომელი ყოფილმა დირექტორმა ზურაბ არსოშულმა გაუშვა, თუმცა ის რამდენიმე დღის წინ თავად გაათავისუფლეს დაკავებული თანამდებობიდან. ახალი ხელმძღვანელი აშოტ მანუკიანი კი 125-ვე თანამშრომელს სამსახურში აღდგენას დაპირდა. ისინი სამუშაოს ორ შაბათს უნდა დაბრუნებოდნენ, თუმცა რამდენიმე დღის წინ დირექტორმა საქართველო ისე დატოვა, რომ თანამშრომლებისთვის მიცემული პირობა არ შეუსრულებია. შემშვილობის აქცია სწორედ ამის გამო დაიწყო. დღეს გაფიცულები აცხადებენ, რომ იმ შემთხვევაში, თუ მათი მოთხოვნა არ დაგმაყოფილდა, თელასის თანამშრომლების სრულ მასშტაბიან გაფიცვას მოაწყობენ. ჩვენ ძირითადი მოთხოვნა თავიდანვე გაჟღერდა, რომ ყველა 125 გაშვებული თანამშრომელი უპირობოდ დაბრუნებულიყო. კომისიამ დადო დასკვნა, რომ ყველა იყო გაშვებული უმიზეზოდ და გენერალმა დირექტორმა თქვა, რომ ორ შაბათს ყველას დავაბრუნებ თავის ადგილებზე, უკვე ბრძანება გამზადებული და მოხდა ისე, რომ ორ შაბათს საერთოდ გენერალური დირექტორი აღარ იყო საქართველოში. სამშაბათს იგეგმება ფართომასშტაბიანი გაფიცვა და უფრო სწორედ პროფკავშირების მიერ იქნა გაჟღერებული ეს ფართომასშტაბიანი პროტესტის შესახებ. მე პირადად არ შემელია, რომ ესეთ კომპანიაში ვმუშაო, სადაც შეპირებები იყო და არ დააბრუნეს ეს ხალხი და ყველა მოქმე თანამშრომელს თხოვდა, მოუწოდებ, რომ იგივე გააკეთოს. კულტურის მინისტრის ახლად დანიშნული მოადგილის იური მეჩეთოვის გადადგომის მოთხოვნით დღეს საგანგებო განცხადება ინიციატივის ერთ-ერთმა ავტორმა ირაკლი ღლონტმა სააგენტო ფრონტ ნიუსის პრესკლუბში გააკეთა. სოციალური ქსელებით გავრცელებული ვიდეოს გამო, რომელშიც ცნობილი ფოტოგრაფი საქართველოს სხვადასხვა კუთხის წარმომადგენლებთან დაკავშირებით შეფასებებს აკეთებს, ღლონტი შეურაცხყოფლად მიიჩნევს და მეჩეთოვის გამბოდიშის მოხდას ითხოვს. პეტიციაში, რომელსაც ხელს 70-მდე ადამიანი აწერს, პრემიერ-მინისტრის მინისტრის მოადგილის თანამდებობიდან გადაღებას თხოვენ. ვთხოვთ, უზრუნველყოთ, რომ იური მეჩეთოვმა საჯაროდ მოიხადოს ბოდიში გურულები, მეგრელების აჭარნების და სრულიად საქართველოს წინაშე ნათქვამია მიმართვაში. მე მინდა ასე მივმართო თქვენი ეთერი საშუალებით ბატონ მეჩეთოვს და ვიდრე გურულ და ურჩიო მას ძალიან ადამიანურად, ძალიან ცივილურად, რომ ვიდრე გურულებზე აუგსიტყვის გაიხსენოს მან ანა კალანდაძე, ეგნატონ ინოშვილი, ექვთიმე თაყაიშვილი, ნოდარ დუმბაძე, პავლე ინგოროყვა, ზაურ ბოლქვაძე, აკაკი ბაგრაძე, ვახტანგ ჭელიძე და კიდევ ბევრი ღირსეული ქართველები, ღირსეული გურულები, რომელიც ამ პატარა კუთხეში გაიზარდა და ამ პატარა კუთხიდან ასახელებდა ქვეყანას, როგორც ქვეყნის შინით, ასევე ქვეყნის ფარგლებს გარეთ და ისინი არიან ჩვენი ქვეყნის სასახელო წარმომადგენლები. თეატროლოგიანმა და დავით კირვალიძემ ქართულ უნივერსიტეტში შეხვედრები გამართეს. იუსტიციისა და სოფლის მეურნეობის მინისტრების შეხვედრა სტუდენტებთან და უნივერსიტეტის პროფესორებთან კითხვა-პასუხის რეჟიმში შედგა. ღონისძიებაზე განხილვის მთავარი თემები სასამართლო რეფორმა და კორპორაციული მეურნეობის განვითარება იყო. მინისტრებთან შეხვედრა ქართული უნივერსიტეტის ორგანიზებით შედგა. დღევანდელი
დღევანდელ შეხვედრაზე ძალიან სერიოზული დაინტერესება გამოითქვა იმ სასამართლო რეფორმისადმი, რომლის პირველ ნაბიჯებს ჩვენ ამ თვეში განვახორციელებთ და დაისვა საკითხი აგრეთვე იმ მექანიზმებთან დაკავშირებით, რომლის თამეშობითაც ჩვენ ვაკვირთ აღვადგინეთ სამართლიანობა და ამავე დროს ვიაროთ წინ. ჩვენთვის ძალიან საინტერესოა თუ რას ფიქრობენ სამეცნიერო წრეებში და როგორ უყურებენ მათ, რათა ჩვენი და მათი მოსაზრებები შევაჯეროთ და რა შეიძლება ისეთი ოპტიმალური გადაწყვეტილება იქნას მიღებული, რომელიც მორგებული იქნება ქართულ რეალობაზე და არ იქნება უბრალოდ კოპირებული რომელიმე სხვაგვარად გამისტულებული. პროფესორ მასწავლებლებმა სტუდენტებმა მიიღეს ამომწურავი ინფორმაცია, რომელიც გვაძლევს ჩვენ იმის იმედს, რომ ბოლოს და ბოლოს დადგება ის დრო, როდესაც ჩვენ შეგვეძლება ვთქვათ, რომ ვართ სამართლებრივ სახელმწიფოში. სპორტისა და ახალგაზრდობის მინისტრმა ჟურნალისტების შეკითხვებს უპასუხა ლევან ყიფიანმა სპორტის სფეროში არსებულ პრობლემებზე და მათი გადაჭრის გზებზე გაამახვილა ყურადღება. მისი თქმით, მთავარი მიზანია სპორტის პოლიტიკისგან გათავისუფლება. ყიფიანმა ქვეყანაში ახალგაზრდობის განვითარების პოლიტიკაზეც ისაუბრა. მის თქმით, 2013 წელს სამინისტრო ამიმართულებით მუშაობას გეგმავს. ჩვენ პირველი რაც განვაცხადეთ და ვთქვით, სწორედ ეს არის, რომ განვანთავისუფლოთ სპორტი ყველანაირი პოლიტიკური წნეხისგან და მოხდეს რეალურად სპორტის შემოქმედებითობაზე აქცენტის გაკეთება და ყველა ფედერაციას თხოვეთ კიდევაც მივეცით რეკომენდაცია, თუ ამ კუთხით იქნება თანამშრომლობა, ძალიან საინტერესო იქნება, იმიტომ რომ ჩვენ რაც გვჭირს ჯერ პირველ რიგში ეს არის ის იმიჯი დაბრუნება, რაც უნდა დაიბრუნოს სპორტის სამინისტრომ. Telehedit Tbilisi Moskovi virtualur shekhodrashi sakartvelos khridan monatsileobas Kakha Kukava, Zakaria Kutsnashvili, Zaza Abashidze da Demur Georgheliidze igebden. Moskovidan Rusedis Dumisevri Aleksei Mitrofanovi da Kartuli diasporis zarmomadgenlebi. Diskussiis tavari tema Rusets sakartvelos urtiertobaze sakartveloshi archvenobis gzit tavrobis shetsvlis gavlena iqo. Orive mkhare tankhdeba rom pirval rikshi unda magvardes savizo rezhimis import-eksportisa da transportirebis sakitkhi kholod amis shemdeg sheidzleba politikuri problemebis mosagvareblad nabijebis gadadgma. Rusets sakartvelos konfliktis magvarebis კონკრეტული ნაბიჯების გადადგმას თხოვს, მათ შორის რუსეთის ოკუპაციის მუზეუმის გაუქმებას და რუსი პოლიტპატიმრების გათავისუფლებას. როცა იყო მცდელობა რაღაცა ნაბიჯების გადადგმის კარნახის, შემთხვევით რომ საქართველოს ხელისუფლებისთვის მიუღებელია დიქტატი რაღაცა კითხების ეს დაყენება წინა პლანზე, საქართველოს ხელისუფლება განწყობილია რუსეთთან ურთიერთობის ნორმალიზაციაზე, მაგრამ ეს უფრო არნიშნავს იმას, რომ ჩვენ რუსეთს მიუდგებით როგორც უფრო ძმას და ვილაპარაკებთ ეროვნული ინტერესების ხარჯზე. დღესაც გაკეთდა განცხადებები და მუდმივად კეთდება განცხადებები მოსკოვში, რომ ისინი ელოდებიან არა მარტო წარმოადგენლის დანიშნვას, არამედ კონკრეტულ პრაქტიკულ ნაბიჯებს. მე ფიქრობ, მართლაც უხერხული არის უკვე, რომ პოლიტიკური პატიმრების სიაში სამი რუსეთის მოქალაქე პლავინდებურად ჩება ქართულ ციხეებში. რა შეეხება დღის სხვა მნიშვნელოვან ნაბიჯებს, დევნილთა სამოქალაქო საზოგადოების კოალიციის ინიციატივით დევნილები ლტოლვილთა და განსახლების სამინისტროს წარმომადგენლებს შეხვდნენ. შეხვედრას ის დევნილები შესრებოდნენ, რომლებიც თბილისში 6 ობიექტზე უკანონოდ შეიჭრნენ. დევნილები ფარტის დაკანონებას ან ალტერნატიული საცხოვრებელი ფარტის შეთავაზებას ითხოვენ. როგორც სამინისტროს წარმომადგენელმა განაცხადა, ამ ეტაპზე ყველა ის ობიექტი უნდა დაიცალოს, სადაც დევნილები უკანონოდ არიან შეჭრილები, სამომავლოდ კი სამინისტრო მათ პრობლემების მოგვარებას დაპირდა. მე დაღესტნო დაიწყო გეოლოგის რეჟიმში თანამშრომლობა სამინისტროსთან, თვითონ ეს დევნილები ჩაერთვებიან ამ ოჯახების ბედის გამოკვეთის და პროფაილინგის პროცესში, ასე ვთქვათ, და რაც თავარია, ჩართულობა დევნილების კიდევ იქნება მაქსიმალური ინფორმაციის გაცვლა, გამოსვლა სამინისტროსა და დევნილთა წარმომადგენლობას შორის, და ეს არის კარგი ფაქტი. კონკრეტული გადაწყვეტილება ეს არის, რომ შეჭრილი ობიექტები უნდა დაიცალოს და სამინისტრო შემდგომში სტრატეგიის მიხედვით ამ ადამიანებს დააკმაყოფილებს. ამ ეტაპისათვის გაჟღერებული ინფორმაცია, რომ ყველა შეჭრილს, რომ ჩვენ შევთავაზებთ ალტერნატიულ ფარს, არასორი ინფორმაცია არის, რომელიც გაჟღერდა გუშინდა დღეს, როგორც ჩანს, და სწორედ ამაზე გვაქვს საუბარი, რომ დევნილებს არასორი ინფორმაცია არ მიეწოდოთ ამ საკითხთან დაკავშირებით.
საქართველოს პედაგოგთა და მეცნიერთა თავისუფალი პროფკავშირების ხელმძღვანელი მაია კომახიძე თავისუფალი საქართველოს ერთ-ერთ ლიდერს ალექსანდრე შალამბერიძეს სილის სამეფოში ადანაშაულებს. მაია კომახიძის მიერ უსაფუძვლოა შალამბერიძის ბრალდება თითქოს პროფესიული კავშირი ვერიცას მასშტაბებელთა უფლებებს. დღეს კომახიძემ პირველი ინსტანციის სასამართლოს გადაწყვეტილებას, რომლის თანახმადაც არ დაკმაყოფილდა ყოფილი ხელისუფლების მიერ მართული გუნდის მოთხოვნა პროფკავშირების პრეზიდენტის არჩევნების შედეგების ფათილობასთან დაკავშირებით დაუსაბუთებელი უწოდა. Pedagogta Profkavshiri dnes aris ert-ert-i masstavleblebis uklebebis damtsveli organizatsia 2010 tslis 30 oktobers rigareshes archevno me6 qrilobaze me amirchies organizatsiis khemtsvanelat kholo შემდეგ უკვე განვითარებულ პროცესებთან დაკავშირებით მინდა გითხრათ, რომ ინტენსიური იმპერატიული მოთხოვნა ყოფილი ხელისუფლების მართული გუნდის ფსევდოლიდერთა მიერ იყო მომეწვია კვლავ რიგარეშე საარჩევნო ყრილობა და გადამდგარი ყავი თანამდებობიდან. პირველი ინსტანციის სასამართლოს 2025 აპრილის გადაწყვეტილებით არ დაკმაყოფილდა მოსარჩელთა სასარჩელო მოთხოვნა პრეზიდენტის არჩევნების შედეგების ბათილაცნობასთან დაკავშირებით, ზუსტად იმ მოტივით, რომ სარჩელი იყო დაუსაბუთებელი, უსაფუძვლო და არ არსებობდა საქმეზე მტკიცებულებები. Ფინანსური პრობლემები 6 მაისის პარკს, დელფინარიუმს და ზოოპარკს მას შემდეგ შეექმნა, რაც მართვის უფლებით ბათუმის მერიას გადაეცა. ვერ ხერხდება დელფინებისა და ზოოპარკის ბინადრების სათანადოდ გამოკვება. დაფინანსების სიმცირის გამო კი კომპლექსი სათდარიგო ნაწილებს ვერ ყიდულობს. ბათუმის მერი ჯემალ ანანიძე ამბობს, რომ სურვილი შემთხვევაში შესაძლოა კომპლექსი მართვის უფლებით ყოფილან ახალ კომპანიას გადაეცეს. მენეჯმენტ სერვისში კი, რომელიც დელფინარიუმს მერიამდე მართავდა, აცხადებენ, რომ კომპანიას შერ ფინანსური პრობლემები აქვს მოსაგვარებელი, თუმცა საკითხს განიხილავენ. Batumis Delfinariumis 16 delfins შესაძლოა ჯამრთელობის პრობლემა შეექმნას. დაწესებულების მთავარი მენეჯერის თენგო წეროძის თქმით, დარღვეულია საერთაშორისო ორგანიზაციების ერთ-ერთი მოთხოვნა. ძუძუმწოვრების სათანადოდ ვერ იკვებებიან. იმის გამო, რომ ჩვენ საკვების გარკვეული პროპორციები ჭირდება, თქვათ, ერთი სახეობის თევზი გარკვეული რაოდენობით, მეორე რაოდენობით და მესამე და მეოთხე კიდე სხვა რაოდენობით, აი ასეთი პროპორციები ჩვენ მიერ გასხადებული შეკვეთა ტენდერზე გადანილი ვერ იქნა განხილული. საკვებთან დაკავშირებული პრობლემები აქვთ ზოოკუთხეშიც. სპეციალისტები ფიქრობენ, რომ ზოოპარკსა და დელფინარიუმში საკვებისათვის ცხოველის ყიდვა ტენდერის გზით არ უნდა ხდებოდეს. საკვების ცვლა ეგრევე იწყებს დისკომფორტს ცხოველსა და ფრინველში. ეგრევე იწვევს მათთვის არასასურველ მდგომარეობის ყოლას. შესაძლებელია ჯანმრთელობის აისახოს ეს, შესაძლებელია გამრავლებაზეც აისახოს. შეკეთებას საჭიროებს დელფინების აუზი და წყლის ფილტრი, რაც თანამშრომლების თქმით მერიის მიერ გამოყოფილი თანხით ვერ ხერხდება. ის თანხა, რაც გამოყვეს, ეს ჩვენთვის არის ფაქტიურად, რომ თქვენ როც მოგცე უფლება, რომ შევიძინოთ თქვა ტენდერის გარეშე, ეს თანხა ფაქტიურად ჩვენ ძალიან ბევრ რაღაცაში არ გვეყოფ. ზოოკუთხე პარკი, დელფინარიუმი და აკვარიუმი 2012 წლის 15 ივლისს მენეჯმენტ სერვის ჩამოერთო და მართვის უფლებით ბათუმის მერიას გადაეცა. ქალაქის მერი ჯემალ ანანიძე აღიარებს, რომ მსგავსი სპეციფიკური დაწესებულების მართვა კერძო კომპანიისთვის გაცილებით მარტივია. თუ უკეთესი მენეჯმენტი იქნება კერძო კომპანიისგან შემოთავაზებული, ჩვენ არ გამორიცხავთ თვითმმართველობამ მას გადასცეს მმართველობაში შემდგომი წლების განმავლობაში. Management Services დირექტორი ბესიკ დემეტრაშვილი ამბობს, რომ კომპანიაში კომპლექსის დაბრუნების საკითხს უკვე განიხილავენ. მერიის მართველობის შემთხვევაში 6 მაისს პარკის დაფინანსება მომავალი წლისთვის 1,000,000 ლარი იქნება. Management Services მართველობის პერიოდში კი იგი წელიწადში 4 მილიონი ლარით ფინანსდებოდა. საქართველოს პარლამენტში ბათუმის მაჟორიტარმა მურმან დუმბაძემ საკანონმდებლო ინიციატივა შეიტანა, რომელიც აჭარის ტელევიზიის რეორგანიზაციასა და აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის შექმნას ითვალისწინებს. ამ ეტაპზე აჭარის ტელე და რადიო დეპარტამენტი მთავრობის საქვეუწყებო დაწესებულებაა და იურისტების შეფასებით მისი ბიუჯეტიდან დაფინანსება უკანონოა. აჭარის ტელევიზიაში სულ 260 ადამიანი მუშაობს, მათი სურვილია ტელევიზიამ რეგიონული მაუწყებლის სტატუსი მიიღოს. საუბარია ტელევიზიის გაყიდვაზე. არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები ამბობენ, რომ კანონპროექტის პარლამენტში გაგზავნამდე მისი საჯარო განხილვა უნდა მომხდარიყო. Im შემთხვევაში თუ კი საქართველოს პარლამენტი ვარს ითქვის ამ ცვლილებების თაობაზე, ალბათ მიღებული იქნება გადაწყვეტილება, რომელიც ტელევიზიის სასარგებლო და სიტყვის თავისუფლების სასარგებლოდ იქნება მიღებული და აჭარის ტელევიზია გარდამავალი პერიოდისთვის ამავე სტატუსით გააგრძელებს მუშაობას. გადაწყვეტოთ, ჩვენ გვინდა თუ არა საერთოდ საზოგადოებრივი მაუწყებლის ჩამოყალიება და ეს გადაწყვეტოს უმაღლესმა საბჭომ, ხოლო გარდამავალ პერიოდში მთავარია, რომ მოექცეს იურიდიულ ფარგლებში არსებული ფორმა
და ცოტა დრო განისაზღვროს იმისთვის, არა უმეტეს ერთი წელი, რომ გადაწყდეს ბოლო-ბოლო კონკრეტულად ან კონდეს საზოგადოებრივი მაუწყებელი, ან მას მიენიჭეს სხვა ფორმა. კატეგორიული წინააღმდეგი ვართ, რომ ისევ გაურკვეველი ვადით გადაიდოს ეს სტატუსი. Atunci, democratul Chartul Obis Centrist, Asociația Tauis Supal Jurnaliste Sahlis Organize, Bitacharis Autonomiei Republicii, Tauro Bistamș Domari Arcil, Habadze, Arsantorobus Sectorist, Tauro Matgenepsa, Jurnaliste Pșehta. Cehodrak Ithobas, Huis Regim și Tari Martam, Tauro Bistamș Domari, Samomolo Gegmepse și Saubra. Orkliu Cehodraze, Urat Gaba Region și Arsebul, Tkomare Obasada, Mesame Sectoristam, Tauro Bisurtier Tobis Perspectiva Zagama Hulda. Pasuhebi მეტნაკლება დამაკმაყოფილებელია გამომდინარე იქიდან, რომ დრომ არ მოგცა იმის საშუალება ყველა საკითხი გაგვეხილა. Საკმაოდ კარგი ინიციატივა წამოვიდა, თუნდაც იქიდან გამომდინარე, რომ თუნდაც ორ თვეში ერთხელ მაინც მოხდეს საინიციატივო ჯგუფებთან შეხვედრა. Ვიცით, რომ საკმაოდ ბევრი არასამთავრობო ორგანიზაცია მუშაობს აჭარის რეგიონში. Ჩვენ დარგობრივად თუ სხვადასხვა თემებთან დაკავშირებით თხოვე არასამთავრობოებს, რომ მათ მათ ინიციატივით ფორმატით შეთანხმებული იყვნენ, იქნება ეს თვეში ერთხელ, ორ თვეში ერთხელ თუ სხვა, იმიტომ რომ არის საკითხები, რომლის სპეციალისტებიც უნდა მოიწვიოთ მთავრობისთან და სამინისტროებიდან, ვინც ალბათ უფრო ყველაზე მეტად კომპეტენტური იქნება იმ შეკითხვებისთვის. Გამშვების მეტროლს კულტურის სიახლეები თბილისში სტუდენტური დოკუმენტური ფილმების ჩვენება წელს პირველად იმართება და მას ყოველწლიური სახე ექნება. რვა მოკლემეტრაჟიანი დოკუმენტური ფილმი, რომელსაც ფესტივალის სტუმრები და ჟიური შეაფასებს, საქართველოს საზოგადოებრივ საქმეთა ინსტიტუტის ჟურნალისტიკის ფაკულტეტის სტუდენტების მიერ ამომზადებული. გამარჯვებული პრაღაში საერთაშორისო დოკუმენტური ფილმების ფესტივალზე გაემგზავრება. Zamnișlovan Triari, Gușii Gaixna, cei documentului primului festival, de Tarmut Gedilia, studente bislamușeri, de Kuzam Tarebule bis. Ezerti, privari, cei prezentații, partul s-a zugat de bisnași, v-a sunat rasua ketept, scola și rasa ketept, studente bis savloben. Eseri, Giba, studenturi filme bis festival, s-a salut cursis parglepsi, studente ma cadei rezalien s-a interesat mocle documenturi filme bi. Sogherti Madgani, da, pina sa Irex, Maris, Șemdegat, Giba s-a administrat. Ცემ გადაწყვიტა რომ ამას რაღაცეთი ფესტივალის სახე მიეცა ამისთვის და მე მგონი არის რაღაც იმის მცდელობა რომ ამას ქონდეს ყოველწლიური ხასიათი. Მესხეთის სახელმწიფო დრამატულ თეატრში თეატრალური სეზონი ესპანელი დრამატურგის ალეხანდრო კასანოს პიესით დაიხურა. სპექტაკლი ხეებიზეზე ურატკვდებიან რეჟისორმა ნუგზარ ლორთქიფანიძემ დადგა. თეატრის მმართველი ილია სულუაშვილის განცხადებით, ზამთრის პერიოდში ძლიერი ყინვების გამო თეატრი გაზაფხულამდე ახალი სპექტაკლების დადგმას ვერ ახერხებს, ხოლო ის ძირი ბიუჯეტი, რომელიც თეატრს გააჩნია, გათბობის ხარჯებისთვის არ ყმარა. Წლევანდელი სეზონი ვფიქრობ, რომ საკმაოდ ნაყოფიერი აღმოჩნდა, როგორც ჩვენი თეატრისათვის, ასევე ჩვენი მაყურებლისათვის, რადგანაც ჩვენ უკვე 8 პრემიერა ვუჩვენეთ ჩვენს მაყურებელს. ეს არც თუ ისე მცირე რიცხვი არის იმ თეატრისთვის, რომელსაც დიდი ფუფუნება არ აქვს ფინანსური. Mă urcă, bătăm de gămiște, băbita, halic, e bine, da, bine, trăci, ramdă, ne mețu, ci, da, brunde, bă, n-a, hondis.